ახალი მემარჯვენეების გორის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გორის საუნივერსიტეტო ქალაქად გადაკეთების ინიციატივით გამოდის. ამის შესახებ მან გორის უნივერსიტეტის სტუდენტებთან ისაუბრა. სტუდენტებთან შეხვედრაზე იოსებ ბორცვაძემ ნებისმიერი საკითხის გადაჭრისას ახალგაზრდების, როგორც სამოქალაქო საზოგადოების ყველაზე აქტიური ნაწილის როლის მნიშვნელობაზე ისაუბრა. სტუდენტებთან საუბარი კითხვა-პასუხის რეჟიმში მიმდინარეობდა. მათ მთავარ პრობლემად სწავლის გადასახადის ღირებულება დაასახელეს. Დღეს ვისაუბრებთ სტუდენტების პრობლემაზე, მათი პრობლემა არის მარტო სწავლის გადასახადი და დღესვე გამოვედით ახალი მემარჯვენეები ინიციატივით, რომ გორს გააჩნია სერიოზული პოტენციალი, რომ ჩამოყალიბდეს საუნივერსიტეტო ქალაქად და გორმა გამოუშვას ისეთი სტუდენტები, რომლებიც კონკურენციას გაუწევენ თბილისის უნივერსიტეტის სტუდენტებს და არა მარტო გორელი ახალგაზრდები, არამედ თბილისიდან სხვა ქალაქებიდან შესაძლებელია, რომ ჩამოვიდნენ გორში და ისწავლონ და მიიღონ სერიოზული ცოდნა. ჩვენ სტუდენტები მივესალმებით იდეას, რომ გორის უნივერსიტეტი განვითარდეს ისევე, როგორც არის თბილისი. ის უმაღლესი სასწავლებლები და ამავდროულად მივესალმებით მემარჯვენეების ამ იდეას, რათა მათ უნდათ რომ ეს უნივერსიტეტი, გორის უნივერსიტეტი განვითარდეს და წინ წავიდეს უფრო.